და ჩავნაცვლა ახალ წუხრი მას აღამოვებს წუხრი ასნობა სიგნალის და შიშის ლარაკი წამოდა ისევ ჩვენ მიმხედოთ სასაფლავებს სადაც დაგმარხავს უგუნურთა სიტყვის მარაგი და ცეცხლისფერი მოგონება მათი ზრახვიდან ჩამოათხოვებს სვირაშველი უშნო ბატონებს გული მტკივა და მოსვენება ისევ არ მინდა ზობა მთელია და სიწმინდე მარტოს არ მტოლებს შორნაძილი მერეწვიმა მუჭი არაკი სისხამთ თოვლაში ამოეწოხ ორი თავადებს რაბედენაა ჩემო ძმაო ეგლაპარაკი მე თუ საუბრო მხოლოდ განცდამ ალაპარაკებს ახლა მოვდივართ ჩემი ფიქრის სასაფლაოდან სადაც დროსივცის უსხეულო გასაპარეო ღამე მე კი ვიბადები სხვა საღამოდან სადაც უფრო მკაცრი ღამეო